Corșim schaurăm aotstat schațlis Natia Iremadze, Eurocaușiris dahmarebit, qavilebis satsbuli moaqo meurneobas sophel garejvarshi aqs am etapze dasakmebuli hqavs ori adgilobrivi khali. Qavilebis realizatsias rogorc Goris munitsipalitetshi aseve sakartvelos mashtabit axtens. Aqs gegma rom qavilebi Evropis bazarzets gaqidos khalebis gadzlierebis miznit unda biznesis gaphartoebats rata mat sakutari shemosavlis tsqaro khondet. Mă var Natia Iremadze, 29 წლის, პროფესიით მედდა, ცხოვრობ გორში, მაქვს ყვავილების სათბური გორის რაიონში, სოფელ პატარა გარეჯვარში. Ჩემი ყვავილების სათბური მოეწყო არასამთავრობო ორგანიზაცია სენის და ევროკავშირის დაფინანსებით, რომელიც დაეხმარა, რომ ეს ჩემი ჰობი და ჩემი საქმიანობა ასე გამეფართოებინა. Ყავს ორი ქალი დასაქმებული, ორივე არის ადგილობრივი, ასევე გვინდა რომ სამომავლოდ გავფართოვდეთ და კიდევ დავასაქმოთ ქალები, რათა უფრო გაძლიერდნენ, ასევე მინდა რომ ახალგაზრდებისთვის იყოს სტიმული და მაგალითი რომ ასეთი საქმიანობით შეგიძლია შენი საქმე, შენი ბიზნესი გქონდეს, მეტად დამოუკიდებელი დაძლიერები იყვნენ და აღარ ჰქონდათ სურვილი რომ საზღვარგარეთ წავიდნენ და აქაც ჰქონდათ რამე პერსპექტივა დაინახონ რომ საქართველოში შეიძლება თუ მოიდომებ ყველაფრის გაკეთება. Რეალიზაცია გვაქვს როგორც რეგიონში, გორში, ასევე საქართველოს მასშტაბით, ასევე მაღაზიებს ვაბარებთ, სხვადასხვა მაღაზიებს და სამომავლოდ თუ გავფართოვდებით, რაც დიდი იმედი მაქვს, საზღვარგარეთაც შესაძლებელია რომ გავიტანოთ ჩვენი პროდუქტი. Ასევე გვაქვს გეგმები, გვინდა კოტეჯი მქონდეს, რომელიც იქნება დასასვენებელი ადგილი, ასევე კაფე, სადაც მოვლენ ხალხი, თუნდაც კლიენტები დაისვენებენ და თან ყვავილების სილამაზით დადგმებიან. Ჩემი საქმიანობა თავიდან ჩემი გადაცება არ ყოფილა, რომ დავოჯახდი რაღაც პერიოდის მერე. Წლების მერე მქონდა პატარა ბაღჩა და გადავწყვიტე რომ გამელამაზებინა. Გავალამაზე და უკვე იმდენი ყვავილი რომ დავრგე, მერე გადავედი უკვე ოთახის ყვავილებს, რომ უკვე იქავითვისე ფართი, გადავწყვიტე რომ ოთახის ყვავილებიც გამემრავლებინა. Მეზობელს ჰქონდა იები, ძალიან ლამაზი იები და ფოთლები მომცა რომ თხოვე ძალიან მომეწონა და იმ ფოთლებით დავიწყე ასე რომ ვთქვათ ამდენი ყვავილის გამრავლება.